ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. Gutwiet, ქალაქი ახალციხე კოსტავას 61, ან დაგვირეკეთ. Როგორ აღნიშნავენ ახალგაზრდები სიყვარულის დღეს და იციან თუ არა ამ დღის დაარსების ისტორია? Ამ კითხვით სამხრეთის კარიბჭემ სტუდენტებს მიმართა. Დღეს არის სიყვარულის დღე, როგორც მოიხსენებათ და მე აღნიშნავ ჩემს მეშაყვარებელთან ერთად, თან დღეს გვისრულდება, შეგვისრულდა ერთ წელს ერთად ვართ. შეყვარებულ წყლებს ვულოცავ ამ დღეს და ახლობებით მეგობრებს ვულოცავ და ასევე ჩემს საყვარელ ადამიანებს. დღევანდელი დღის ისტორია სამწუხაროდ არ ვიცი, იმას ნიშნავს. დღევანდელი დღის ისტორია არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ დღეს არის სიყვარულის დღე. მარტო ეს ვიცი ამ დღის შესახებ. აღნიშნით არ მგონია აღნიშნული, იმიტომ რომ არანაირი განსაკუთრებული დღე არ არის რა. რა მე ესე ვფიქრობ, ალბათ არის განსაკუთრებული დღე და მე არ ვიცი ამის ისტორია. დღევანდელი დღის შესახებ ვიცი ის რომ არის სიყვარულის დღე 15 აპრილი. მე პირადად არ აღნიშნავ ამ დღეს. ძალიან ჩაულებრივად წყვილები თუ ვიცი რომ ერთად არიან შეყვარებულები, მათ ვულოცავ და ბედნიერებას ვუსურვებ. და ამ დღის შესახებ რა მხოლოდ ის ვიცი რომ სიყვარულის დღეა და საქართველოს მასშტაბით აღინიშნება ეს დღესასწაული და არა რომელიმე სხვა ქვეყნის მასშტაბით. სიმართლე გითხრა დღევანდელი დღის არსებობის შესახებ საერთოდ არ ვიცოდი მე სიყვარულის დღე თუ იყო. მე ვიცოდი რომ 14 თებერვალს იყო სიყვარულის დღე. და დღეს ჩაულებია დავდექი წამოვიდი უნივერსიტეტში და არანაირი დღესასწაული არც მეგონა თუ იყო. ან დღევანდელი დღის ისტორია ნამდვილად არ ვიცი და არც მახსოვდა თუ დღეს სიყვარულის დღე იყო, ასე რომ ესე არა. მარტო აღნიშნავ მოკლედ. დღეს როგორც მოიხსენებათ არის სიყვარულის დღე და დღევანდელი დღის როგორ აღნიშნავ ჩემთვის ყოველი დღე სიყვარულის დღეა და არ მინდა რომ რომელიმე დღე ვიმემ დამიწესოს როგორც ასეთ სიყვარულის დღე და რომელიმე დღე კერძოდ ასე აღნიშნო როგორც სიყვარულის დღე, იმიტომ რომ ადამიანი იმისთვის ცოცხლობს რომ თავის სიკეთე გააკეთოს და თავის სიყვარული გამოხატავს ყოველ დღე და არა რომელიმე კერძო ერთ დღეს.